როგორ ავაგოთ ურთიერთობა შულთან, როგორ მოვიქცეთ, როდესაც ნერვები გღალატობს, რა შეცდომებს უშვებთ უფროსები ბავშვებთან მიმართებით. ეს ის თემებია, რომლებზე მუშაობაც დაიწყო ორგანიზაციამ სახელწოდებით მშობლები განათლებისთვის, რთულ და აქტუალურ პრობლემებთან გამკლავების რა გზა აირჩია ორგანიზაციამ, ჩვენი ჟურნალისტი მიხეილ ტალახაძე არკვევს. მიხეილ, მოგესალმები, განხორციელების რა ეტაპზეა ამჯერად პროექტი და არიან თუ არა პროცესში ჩართული მშობლები? მოგესალმები, გვანცა. ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით პროექტის თითოეული მონაწილისთვის მოაწყობს დისკუსიებს. გარდა ამისა, გამართება ინტერაქტიული ვებინარები, ასევე მშობლებისთვის ორგანიზაცია გასცემს. Გარდა ამისა, ორგანიზაცია მშობლებისთვის გასცემს ინდივიდუალურ რეკომენდაციებს, ასევე მშობლებს შესაძლებლობა ექნებათ ფსიქოლოგებისა და ინტერნეტ უსაფრთხოების ექსპერტებისგან მიიღონ რჩევები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება მეგი კავთოშვილი, ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის დამფუძნებელი. მოგესალმებით, მეგი. ფაქტია, რომ რთული დღის შემდეგ მშობლები, როდესაც ბრუნდებიან სახლში, ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, ბავშვებთან შეინარჩუნო ურთიერთობა შესაბამისი, ასე ვთქვათ. როგორ დაიგეგმა ეს პროექტი და როგორ დაეხმარებით მშობლებს ამ პრობლემის გადაჭრაში? მოგესალმებით, მიხეილ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა, რომ მშობლებისთვის ამ მეტად საინტერესო საკითხზე თქვენი საეთერო დრო გამოყავით და დაუთმეთ ამას. ეს არის პროექტი, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით მიმდინარეობს. ჩვენ მშობელთა ასოციაცია ვართ ამ პროექტის ავტორი. Და მინდა გითხრათ, რომ ეს არის მშობლებისთვის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი საჭირო პროექტი. ვინაიდან პანდემიამ ბევრად გააუარესა მშობლების მდგომარეობა. აი, წარმოიდგინეთ, რა ხდება დიდ ოჯახებში, სადაც ბევრი თაობის ადამიანი ცხოვრობს ერთად, იქ ბავშვების საჭიროებები რა თქმა უნდა არის უპირატესი, ზოგს გაკვეთილი აქვს, ზოგს სჭირდება თამაში და კიდევ თქვათ ოჯახის მოხუც წევრებს აქვს თავიანთი საჭიროებები. და ცალკე პრობლემა არის, რა ხდება პატარა ოჯახებში, სადაც ბავშვის დამტოვებელი არ ყავთ მშობლებს და კიდევ უფრო რა ხდება იქ, სადაც მშობლები მუშაობენ. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და ჩვენი ასოციაციის წევრი მშობლებისგან წამოვიდა ინიციატივა, დაახლოებით 2300-მდე წევრი არის მშობელთა ასოციაციაში და მათგან წამოვიდა ინიციატივა, რომ ჩვენ გვჭირდება დახმარება, რომ შევინარჩუნოთ ჯანსაღი კომუნიკაცია შვილებთან, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის უპირატესი ამოსავალი წერტილი. შემდეგ უკვე დავუკავშირდით გაეროს ბავშვთა ფონდს, მივმართეთ თხოვნით და საბედნიეროდ მათ გამოხატეს ნება და ისინი არიან ჩვენი პროექტის პარტნიორები, რაც ძალიან სამაყოა. იმიტომ რომ ქართულ ენაზე მშობლებისთვის პრაქტიკულად ხელმისაწვდომი არის ძალიან ცოტა ლიტერატურა და კიდევ ძალიან ცოტა მშობელს აქვს დრო, რომ ჩაუჯდეს და ლიტერატურა წაიკითხოს. ამიტომ არის სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არსებობდეს რესურსები ქართულ ენაზე მშობლებისთვის, რათა მათ მოკლე დროში და ძალიან ადვილად გასაგები ენით მიიღონ ის ინფორმაცია, რაც მათ ჭირდება ჩვილების აღზრდის პროცესში. მეგი, ფაქტობრივად პანდემია და თვითიზოლაციაში მოქცეული მშობლები და ბავშვები იქცნენ ამ პროექტის დაწყების, ასე ვთქვათ, მაპროვოცირებელ მიზეზად? დიახ, ეს არის სწორედ მიზეზი და ეს პროექტი უპრეცედენტო არის რითიც, იცით, რომ მთლიანად მიმდინარეობს ონლაინ სივრცეში და არავითარ საფრთხეს არ ქმნის შეხვედრები, ვთქვათ, მშობლებთან, რაც გააუარესებდა ეპიდ სიტუაციას ქვეყანაში. ამის მიუხედავად ჩვენ ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, როგორ დავეხმაროთ მშობლებს მაშინ, როცა ჩვენ ვერ მივდივართ მათთან და ვერც ისინი მოდიან ჩვენთან, მაგრამ არსებობს უამრავი საჭიროება, რაც მათ სჭირდებათ. და სწორედ ამიტომაც არის უპრეცედენტო, რომ ერთი, რომ გავმართეთ, მართავთ დისკუსიებს ონლაინ, შემდეგ უკვე მიმდინარეობს ამ დისკუსიებიდან ინფორმაციის შეკრება და ფსიქოლოგებთან ერთად მისი დამუშავება და ნოუთის სახით ელექტრონული რეკომენდაციების გაცემა და შემდეგ უკვე მიდის მშობლებთან ვებინარები, სადაც მშობლებს შეუძლიათ რომ ინტერაქციაში შევიდნენ ფსიქოლოგთან, ინტერნეტ უსაფრთხოების სპეციალისტთან და ასე ვთქვათ,
თავად დაუსვან შეკითხვა. Მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ეს დისკუსიები, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, ასევე ეს აქტივობები მიმდინარეობს ონლაინ, ნებისმიერ მსურველს შეუძლია ამ დისკუსიებში მონაწილეობის მიღება. Მე მაინტერესებს, უკვე ჩატარდა რამდენიმე დისკუსია და რა ტენდენციები გამოიკვეთა ამ დროის განმავლობაში? Რამდენიმე ლოკაციაზე მიმდინარეობს დისკუსია. Ეს არის მშობლები განათლებისთვის Facebook გვერდზე, ეს არის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ჰაპი, არსებობს ესეთი, რომელიც ეხმარება, ასე რა, ქართული აპლიკაცია, რომელიც ახლა მზადდება და ეხმარება მშობლებს შვილების აღზრდის პროცესში, მათ გვერდზე ამ სწორედ ამ დასახელებით ჰაპი მიმდინარეობს დისკუსია და ძალიან საინტერესო ტენდენციები არის გამოკვეთილი. Სხვადასხვა კატეგორიის ჯგუფში, დახურულ ჯგუფში სხვადასხვა ტენდენცია გამოიკვეთა. Მაგალითად, იმ მშობლებში, სადაც რომლებიც მუშაობენ, ძირითადად აწუხებთ სად დატოვონ ბავშვი უსაფრთხო გარემოში, ხო, ამას ერთვის ახლა ეს ფაღების დაკეტილობის გახანგრძლივებაც. Ასევე, თქვათ, პრობლემას ამბობენ მამებიც, რომ ფაქტიურად მათი გადატვირთული სამუშაო გრაფიკის გამო პრაქტიკულად აღარ რჩებათ დრო, რომ იზრუნონ ბავშვებზე. ეს საკითხი განსაკუთრებით საინტერესოა, რადგან ყველამ ვიცით, რომ გენდერული როლები დღემდე ძალიან დიდი პრობლემაა საქართველოში და მამებიც ისევე აქტიურად არიან ჩართული ამ პროექტში, როგორც ვთქვათ, დედები. ჩვენი ასოციაცია მშობლები განათლებისთვის არის ღირებულებითი ერთობა მშობლების და ჩვენ ვეწინააღმდეგებით იმას, რომ მხოლოდ დედებისთვის დაუგეგმოთ რაიმე პროექტი, რადგან მიგვეჩნია, რომ მამაც ისეთივე პასუხისმგებელია და მამის ისეთივე საზრუნავია და მამასაც ისევე შეუძლია შვილის აღზრდით მიიღოს სიამოვნება, როგორც დედას. სწორედ ამიტომ დაუგეგმეთ პროექტი როგორც დედებისთვის, ისე მამებისთვის. ვერ ვიტყვი, რომ მამების ჩართულობა არის თანატოლი დედების ჩართულობისა, მაგრამ ის, რომ ჩვენ ქვეყანაში ყავს უკვე ძალიან ბევრი კარგი მამა, რომელიც მზად არის, რომ ახალი ცოდნა მიიღოს და გახსნილია იმისთვის, რომ უკეთ აღზარდოს შვილი, ვიდრე თავად აღზარდეს, ეს უკვე ძალიან კარგი შედეგია. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მამებიც ჩართულები არიან ამ პროექტში. როდესაც უკვე დასრულდება საბოლოოდ ეს პროექტი, თქვენ რა შედეგებს ელით? ჩვენთვის ყველაზე საუკეთესო შედეგი იქნება, თუ კი იმ მშობლების ნაწილი, ვინც ჩვენს ვებინარებს მოისმენს და საკმაოდ მაღალი რეპუტაციის პარტნიორები გვყავს ამ პროექტში, მათ გააუმჯობესონ შვილებთან კომუნიკაცია. ეს იქნება პანდემიის დროს თუ სხვა ტიპის სტრესულ გარემოში. ჩვენ გვგონია, რომ ყველაზე კარგი შედეგი, რაც შეიძლება რომ ამ პროექტით მივახციოთ, არის ის, რომ საქართველოში პოზიტიური აღზრდის პრინციპები დაინერგოს და აი ამას ჩვენ შევუწყოთ ხელი. დიდი მადლობა. მეგი კავთოშვილი გვერდობოდა პირდაპირ ეთერში, ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის დამფუძნებელი. გვანცა, მე მაყურებელს დავამშვიდობები და შევახსენებ, რომ ეს პროექტი კიდევ 4 თვის განმავლობაში გაგრძელდება. წარმატებულ ეთერს გისურვებ.